გამარჯობა საქართველო, გიზა უჭარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან გამოზაფხულდა ჩვენთანაც და დათბა. ვსეირნობ, მანქანა მივიყვანე ერთ-ერთ ორგანიზაციაში, სადაც მანქანაზე მოათავსებენ ჩვენი კომპანიის ემბლემებს. დიდი ხანია ვფიქრობ, რომ გამეკეთებინა ეს, დღეს გადავწყვიტე, რომ მოვიდა ამის დროც. ოფიციალურად 26 მაისს უნდა გაიხსნას ჩვენი შტატი. დაუბრუნდეს შედარებით ნორმალურ ცხოვრებას, ქმედება, რომელიც ცოტათი მაინც გაგვახსენებს იმ ცხოვრებას, რომელიც იყო ადრე, უკვე არის დიდი დადებითი მუხტი. იმის გამო, რომ ჩვენმა გუბერნატორმა გამოაცხადა, რომ ყველანი უნდა ყოფილიყავით ჩაკეტილები 2 თვის განმავლობაში, აღმოჩნდა ჯგუფი, რომელმაც ითავა ამ ქმედების გადამოწმება რესპუბლიკურმა პარტიამ, დაიქირავა სამართლებრივი ექსპერტები და გადამოწმების შემდეგ დადგინდა, რომ გუბერნატორის ქმედება, რომ ჩაეკეტა მთელი შტატი 2 თვით, იყო არაკონსტიტუციური. და ამიტომ ვიდრე ყველაფერი გაიხსნება, უკვე რამოდენიმე ბიზნესმა, რამოდენიმე ბარმა და რესტორანმა განაახლა მუშაობა. მიუხედავად იმისა, რომ ვირუსის საფრთხე არსებობს და შეინიშნება ვირუსის დაავადებების გაზრდის ტენდენციაც. ხალხი მიაწყდა ბარებს, ადამიანები იყვნენ მოწყურებულნი ყოველგვარ გართობას და ურთიერთობას და ალბათ ადვილად მიხვდებით, რომ ახალი დაავადებების ტალღა საკმაოდ ძლიერი აღმოჩნდა. გასულ კვირას ჩვენს რეგიონში მხოლოდ 28 შემთხვევა თუ აღინიშნებოდა, დღეს თუ არ ვცდები არის უკვე 36. ეს საკმაოდ დიდი ნახტომია ჩვენი პატარა რეგიონისათვის, სადაც მხოლოდ 125,000 ადამიანი ცხოვრობს. ეს ჩვენი ქალაქის მთავარი სკვერია. ზუსტად ის სკვერი, სადაც ბევრს ვერავის დაინახავთ. თუმცა არის ერთი ადამიანი, რომელიც სცენაზე ავიდა და ვარჯიშებით ერთობა. საბრძოლო ხელოვნების სხვადასხვა ვარჯიშებით. რატომაც არა. და აი ასე სულ რაღაც 15 წუთის შემდეგ და $250 შემდეგ მივიღეთ აი ასეთი ლამაზი გაფორმება ჩემი მანქანის. საკუთარი კომპანიის რეკლამა ჩემს პირად ავტომობილზე, მაგრამ გადავწყვიტე, რომ ეს კარგი იდეაა. გადავწყვიტეთ ჩავიტაროთ ტესტი. გავესინჯოთ, გვაქვს თუ არა კორონავირუსი, ან გვქონდა თუ არა კორონავირუსი გადატანილი. ხო, შენ ჩემთან ერთად წამოხვალ. დაველოდოთ ახლა. შემოსასვლელში გაგვიზომეს სიცხე, როგორც მიღებულია. ჩაიწერეს ჩვენი მონაცემები რეგისტრაციაში და ველოდებით ახლა სისხლის აღებას. და რა ღირს ელენა? How much? $43? $34. $34. How much blood do you need? We need a tube. And we'll take all of it. Okay. Ready? Yep. Didn't feel anything. That's good. Just hold that. Yep. That is it. They put like a little tape on it? Yep. I will label your tube and then I'll put it on it. Yep. Okay. So you can say some. I will say thank you. It was easy. Very easy. Cartoon Just see you. Cartoon what? This is you. Yeah, thank you. That's my number, right? Should I keep that? Nope. I'm gonna use that for you. Oh, sure. Keep your hand on that. შეგეშინდა? ხო. გიჩხვლი და ნემსმა. არ მინდა ნემსი. როგორ არ გინდა უკვე გაიკეთეთ და ახლა გინდოდეს და გინდა აღარ გინდოდეს. ტესტი გაკეთებულია, ახლა ველოდებით რეზულტატებს. 24 საათის შემდეგ გვეცოდინება გვქონდა თუ არა
კორონავირუსი და გადავიტანეთ თუ არა. საინტერესოა. გაუმარჯოს სალომე. აბა თქვი. მე კარგად შენ? ქართულის გაკვეთილები გეწყება შემდეგ კვირას. სალომეს ვიპოვე ქართულის მასწავლებელი, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი მაკა, ალბათონი მაკა კვერენჩხილაძე, რომელიც ჩემ და სასიამოვნოდ, ჩემ და გასახარებლად დათანხმდა, რომ კვირაში ორჯერ სალომეს სკაიპით ჩაუტარებს ქართულის გაკვეთილებს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ კარგად ვიცოდეთ ქართული და ამ ყველაფერს სისტემატიური ხასიათი შევძინოთ. ეს ჩემი სახლია. კორონავირუსის პანდემიის დროს ვიხელთეთ დრო და დავიქირავეთ ხელოსანი, რომელმაც ჩვენი აივანი მთლიანად განაახლა. ეს აივანი იყო ადრე თეთრი, ცოტა ჩამოშლილი იყო, ხე უკვე იყო დამპალი, ან რასაც გასაკვირია, აქ ჭერი ხომ არ არის და როდესაც სახურავი არ არის თავზე, წვიმა ყველაფერი ამ აივანს ეცემა. ამ სახლში უკვე 17 წელია ვცხოვრობთ და ალბათ კარგად ხედავთ, რომ როდესაც სახლს ფლობს ადამიანი, არასდროს არ მთავრდება ამ სახლის შეკეთება, გაუმჯობესების პროცესი. ჩვენ ამ აივნიდან დავიწყეთ, ეხლა უკვე ვფიქრობთ შიგნით გავაგრძელოთ სამუშაოები და ჩავატაროთ სახლის გენერალური გაუმჯობესება. აქ კი ჩიც ბუდე გაუკეთებია. კარგი ნიშანია, როდესაც ჩიტი სახურავის ქვეშ ბუდეს იკეთებს, ეს კარგი ენერგიის მომასწავებელია. 1899 წელს არის აშენებული ეს სახლი და არ ვაპირებთ საერთოდ აქედან გადასვლას იქამდე, ვიდრე საქართველოში დავბრუნდები. არ მინდა უკვე სხვა ახალი სახლი და ასე შემდეგ. ბევრად უფრო ადვილია გიყვარდეს ის, რაც გაქვს. კორონავირუსის ტესტის შედეგები სახეზეა, აღმოჩნდა, რომ არ ქონია გადატანილი კორონავირუსი. მადლობა ღმერთს, რომ ვართ ჯანმრთელები. აი ასეთი შედეგებით ვიწყებთ კვირას. ამასობაში ჩვენი შტატიც იხსნება ოფიციალურად 26 მაისიდან თითქმის ყველა დაწესებულება გაიხსნება, მაგრამ როგორც უკვე მოგახსენეთ ჩემო კარგებო, უკვე ამოქმედდა ბარები, რესტორნები, ყველაფერმა დაიწყო ისევ განახლებლად მუშაობა. რა თქმა უნდა, ყველა იცავს უსაფრთხოების წესებს, პირბადეებითა და ხელთათმანებით აღჭურვილნი არიან ადამიანები, როდესაც სადმე მიდიან. სხვათა შორის ეს არ არის ისეთი რამ, რასაც სახელმწიფო გვაიძულებს რომ გავაკეთოთ. ამიტომ დღესაც ძალიან ბევრი ადამიანის ნახვა შეიძლება, რომელიც არ ატარებს პირბადეს და არ აქვს ხელთათმანები. მთავრდება ჩვენი კარჩაკეტილობა, მაგრამ ერთი რაღაცა აუცილებლად გადავწყვიტე, რომ აღარ ვიყო ამ სირბილში და გუგუნში და სიჩქარეში, რომელიც ასე დამახასიათებელია ამერიკაში ცხოვრებისათვის. შეიძლება არა მარტო ამერიკაში, შეიძლება ყველგან. მე მომწონს კიდევაც ის, რომ 8 საათი ბძინავს დღე-ღამის განმავლობაში. შეიძლება ცოტა უფრო გვიან დაძინება, გვიან გაღვიძება. ძალიან მომწონს ის, რომ არ ვჩქარობ და არა ვარ მოსტრებაზე. ასევე ვისწავლე ის, რომ შემიძლია ადამიანებს ვუთხრა უარი, როდესაც ვთხოვენ, რომ ვაჩვენო ესათვის უძრავი ქონება. ჩემი ნება არ არის და რატომღაც
სანამ ეს პანდემია დაიწყებოდა, ამ ყველაფერს არ ვაკეთებდი, მიჭირდა. რატომღაც მეგონა რომ ასეც უნდა ყოფილიყო და ყველას უნდა გვერბინა და ყოფილიყავით ჩართული და აი ამ გაუთავებელ სირბილში. ახალი წესრიგი დავამყარეთ ჩვენს პირად ცხოვრებაში. დღეს პირველად გამოვედი სასეირნოდ, კარგა ხანია. არ მისეირნია, დღეში როგორც წესი 7 მილი ჩემთვის ნორმა იყო. ის დრო, როდესაც ამას ყოველდღიურად ვაკეთებდი. ერთ-ერთი გადაწყვეტილება, რომელიც მივიღე, ის რომ არც ამის კეთება მინდა ყოველდღიურად. ხანდახან ჩვეულებრივად ცოტა დასვენება საკმაოდ კარგი გადაწყვეტილება არის. არც ის არის საჭირო, რომ ოლიმპიური ჩემპიონი გავხდე 50 წლის ასაკში. უბრალოდ უნდა ისი ამოვნო ყველაფერი, რასაც აკეთებ. კვირა დღეა და ღვთისმსახურება აი ამ ეკლესიაში მობილური სახით ტარდება. ხედავთ, პასტორი ერთ-ერთი გარაჟის კარებია ღია, ეგ არის ჯვარი და ესე ადამიანები მანქანით ჩამოივლიან და მანქანით ეზიარებიან. აი ხედავთ, პასტორი მივიდა მანქანის ფანჯარასთან და ესე მიდის ღვთისმსახურება მობილურ რეჟიმში. It's nice. I like that. I park them 6 foot apart. Super. That's so cool. That's what the rules have to be for. That's nice. Do it. Not till next week. Next week we're going to try to go back in. Very cool. Okay? God bless. Have a good week. You too. პირველად ძალიან დიდი ხნის მანძილზე გამოვიდით ერთად ოჯახით. რაღაც პატარ-პატარა რაღაცების საყიდლად. და ხო ის საკვირველება გამოჩნდა პირბადეებიც. მაგრამ არის შეზღუდვები, მხოლოდ ერთის ყიდვა შეიძლება ადამიანზე თუ ოჯახზე ესჯერ ვერ გავიგე, მაგრამ როდესაც გადასახდელად მივალთ, აუცილებლად აგვიხსნიან. ადამიანებს ნამდვილად ეტყობათ, რომ მოსწყურდათ ჩვეულებრივი ადამიანური გამოცდილების მიღება, თუნდაც მაღაზიაში წასვლა. საკმაოდ ბევრ ადამიანს არ უკეთია პირბადე. მე მგონი ადამიანებს ცოტა ესეთი მიდგომა აქვთ ახლა სკეპტიკური და თანაც მაინც და მაინც თითქოს აღარც სჯერათ არც მთავრობის და არც იმის, რომ ეს პანდემია იმდენად საშიში იყო, რამდენადაც სოციალურმა მედიამ გაბერა. ამაზე მე ვერ ვიმსჯელებ, ვერ ვიკამათებ, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი და არ ვარ სპეციალისტი. მაღაზიების ორგანიზირება ისე მოხდა, რომ ერთ ცალმხრივი მოძრაობები გააკეთეს დახლებს შორის. დააკრეს სპეციალური ისრები, რომ მხოლოდ ცალმხრივად იმოძრაოთ. აი როგორც აქ ხედავთ. გამოილია ასევე სავარჯიშო ჰანტელები. ამე თუ ადამიანები იმის გამო რომ სახლში არიან, ფიტნეს კლუბებში აღარ დადიან და ამის გამო ბევრი პროდუქტის ნაკლებობა შეიძინა ხალხმა და სახლში ვარჯიშობენ. აგრძელებთ მაღაზიებში მსვლელობას მე და ლენა. ესეთი ორიგინალური პირბადეები მოიფიქრა. სად იყიდე? Where did you buy it? Website. Website? I have the website. ჩემო კარგებო, დღეს 26 მაისია და გილოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ჯერ კიდევ ბევრი რაღაცის გაკეთება არის საჭირო იმისათვის, რომ ნამდვილად ვიყოთ დამოუკიდებელი ქვეყანა. სრული დამოუკიდებლობა ყოველთვის დაკავშირებული არის ადამიანის სულიერ, პირად, ემოციურ დამოუკიდებლობაზე. კორონავირუსის პანდემიის პირობებში ჩვენ ყველამ ძალიან კარგად შევიგრძენით
რა არის თავისუფლება და რა არის პიროვნული დამოუკიდებლობა. ჩვენ ყველამ კარგად დავინახეთ, რა ბეწვის ხიდზე დავდივართ ადამიანები, როდესაც საქმე ჩვენს პირად დამოუკიდებლობას და სახელმწიფოს ეხება. ამ ზღვარს ხანდახან უხდება ზოლის გადაწევა. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი ამ წონასწორობას სახელმწიფოსა და პიროვნებას შორის დადებითი ბალანსით შევინარჩუნებთ პიროვნების სასარგებლოდ. ჩვენ თუ არ ყავს თავისუფალი პიროვნება, არ გვექნება თავისუფალი სახელმწიფო. ასევე გილოცავთ კორონავირუსის პანდემიის პირობებში შედარებით ნორმალურ ცხოვრებაში დაბრუნებას. ჩვენთანაც ხედავთ უკვე გუგუნებს ამერიკა. იხსნება დაწესებულებები, საქმიანობები, საწარმოები და ვუბრუნდებით შედარებით ნორმალურ ცხოვრებას. ზოგიერთს ისე ეშინოდა სიკვდილის, რომ საერთოდ გადაწყვიტა აღარ ეცხოვრა. აი ასეთი დაკვირვება ჰქონდა ამ პანდემიის პირობებში. ადამიანები ისე შეშინდნენ, რომ საერთოდ ხელი აიღეს ცხოვრებაზე, გამოიკეტნენ სახლებში და იმის იმედზე იყვნენ, რომ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებდა. მაგრამ შემოკარგებო, სახელმწიფო ვართ ჩვენ. არასდროს არ დავუშვათ ის, რომ ისე შეგვეშინდეს სიკვდილის, რომ ცხოვრებაზე ავიღოთ ხელი. ბედნიერ დღეს გისურვებთ.